გვებრიდა სიმონ და ნუ კაროჩე 1000 ამბები რა. პოსტი? მელოუნიც, მაგრამ რა გჭირს, ეგ არ იყო შენ თავის დროზე ჩამოსული? კი, მაგრამ სიჯის მე თუ ყვევდა ერთხელ, ანუ ერთხელ მაინც რატო არ გვითხრა-თო? რა ვიცი ძმაო, აბა რატო არ გითხრა, მაგრამ ფაქტი ერთია, გავიგე თუ არა გამოვექანე ძბრა და აქ ესეთი რაღაცეები მოხდა და კაროჩე რა, თქვენ სიჯისი ვინ ხართ? თქვენი ბებო მოვიკითხე? ჩატჯიპიტი კაცი. ეხლა არ გინდა ეხლა დაგიწერო კოდი და გაგთიშო, ჰა? მე კაციშვილი ვერ გამთიშავს. კაი, გეყოთ ერთ წამი. კიბორგო, გაჩი ერთ წამს. მოკლედ, კაროჩე სიჯი ყოველთვის დასაბრუნებელი რა. ხო, მაგრამ ეს კიბორგი კაცი ვინ არის? თო რა უნდა ChatGPT მაკლია ტელეფონში, ისე და სხვაგან TikTok-ი ChatGPT. სახლში მიხვალ ChatGPT, თავი გტკივა ChatGPT და ეხლა აქ მოსიარული ChatGPT მინდა ძმაო? არა ძმაო, არ გვინდა. მე ChatGPT არ ვარ, ფრანკლინი ვარ. კაი კაცო, გავიგე ეგა, მაგრამ რა განსხვავებაა თო? კაროჩე მოკლედ წადი რაც მოუშენ გზაზე რა. ბიჭებო, ანუ განსხვავება ისაა, რომ სიჯი ვისაც ყავს, მაგ ტიპმა შექმნა ეს რობოტი და მომამაგრა. რა თქვი, ამის ბებოს მოვიკითხო. მოდი შენი. აა, გაჩი, ერთ წამს. არა.